NASA-ს მიერ მარსზე გაშვებულმა მავალმა კურიოზიტიმ კიდევ ერთი გასაოცარი აღმოჩენა გააკეთა. მან წითელი პლანეტის ზედაპირის შესწავლისას გრუნტზე ტალღოვანი წარმონაქმნები დააფიქსირა, რაც მიანიშნებს, რომ ძველად იქ ტბა არსებობდა. NASA-ში აცხადებენ, რომ ეს მისიის განმავლობაში მოპოვებული ყველაზე ცხადი მტკიცებულებაა, რომელიც მარსის წყლიან წარსულზე გვაწვდის ინფორმაციას. ახალი მიგნების თანახმად რეგიონი, რომელსაც კურიოზიტი გასული წლის შემოდგომიდან მოყოლებულია იკვლევს, ადრე წყლით იყო დაფარული. უძველესი ტბის გავლენით წითელი პლანეტის ზედაპირზე ტალღისებური სტრუქტურებია ფორმირებული და ისინი გრუნტთან ტალღების შეჯახების შედეგად გაჩნდა, რამაც ქანებს ფორმა შეუცვალა. მარსმავალი კურიოზიტი გეილის კრატერის ცენტრალურ ნაწილში მდებარე შარპის მთას იკვლევს. ეს საშუალებას გვაძლევს გავაანალიზოთ, როგორ იცვლებოდა წითელი პლანეტა მილიონობით წლის განმავლობაში. აპარაც წყლის კვალი აქამდეც არაერთხელ დაუფიქსირებია, მაგრამ უკანასკნელი აღმოჩენა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. შვედეთის უფსალას უნივერსიტეტის პალეონტოლოგებმა სულ ახლახანს 380 მილიონი წლის წინანდელ ნამარხში სრულყოფილად შემონახული გული შეისწავლეს, რომელიც აღმოჩენილია ავსტრალიაში, გოგოს ფორმაციაზე. ნამარხი ადრეული ხერხემლიანების, ჯავშნიანი თევზების, ათროდირების ერთ-ერთ სახეობას ეკუთვნის. გული ეს ფორმისაა, ორსაკნიანია. გააჩნია წინა გული, პარკუჭი, გამომავალი ტრაქტი და გაცილებით უფრო დახვეწილია, ვიდრე პალეონტოლოგებს წარმოედგინათ. გულის გარდა ასევე კარგადაა შემონახული სხვა ორგანოებიც სამ განზომილებაში, რაც ამდიდრებს ჩვენს ხელთ არსებულ ინფორმაციას ორგანოთა ევოლუციის შესახებ. კვლევრები აღნიშნავენ, რომ ამ აღმოჩენის შედეგად პირველად მოხერხდა პრიმიტიული ყბიანი თევზის ყველა ორგანოს ერთად ხილვა. ბიოლოგიაში ახალი ეპოქა იწყება. ხელოვნურმა ინტელექტმა მეცნიერებისთვის ცნობილი თითქმის ყველა ცილის სტრუქტურა გაშიფრა. ეს Google-ის კუთვნილი ხელოვნური ინტელექტის კომპანიის DeepMind-ის მიერ შექმნილი ხელსაწყოს AlphaFold-ის წყალობით მოხერხდა. გაშიფრულია 200 მილიონზე მეტი ცილის სტრუქტურა და მათი სამ განზომილებიანი ფორმა. ექსპერტების აზრით, ხელოვნური ინტელექტი მალე ადამიანის ტვინის სიმულირებას შეძლებს. ჯონ კარმაკი, დუმის შემქმნელი, ვირტუალური რეალობის მამა და მეტას თანამშრომელი თვლის, რომ კაცობრიობა ზოგადი ხელოვნური ინტელექტის AGI-ის შექმნის ზღვარზეა. როგორ მივალთ აქამდე? ამისთვის უნდა გავერკვიოთ ერთ რამეში, ცნობიერებაში. და უკვე ამის შემდეგ ექსპერტების აზრით, მალე მოვახდეთ ადამიანის ტვინის სიმულირებას. კარმაკის დამსახურებით, ხელოვნურმა ინტელექტმა ძალიან გრძელი გზა გაიარა ბოლო 10 წლეულში და AI-ის ამჟამინდელი ინსტრუმენტები საკმარისად შთამბეჭდავია. შესაბამისად, ხელოვნური